მალე თქვენ რახმა ის ვერ გდები როცა ხვები აშკარად ჯობია რა ხნა არა რას მოითათბირებს 4 ეს ჯობია თუ არ არა ვინ მოხდება ათეულებში და მეორე ტურის ყველაზე საინტერესო ნაწილს რომელ მენტორს რა კატეგორიაში ხვდა? აა ეხლა ნერვიულობ. დაძაბული მომენტი ყოფილა. დაიღო კარი, დაიღო კარი. მოდი ყონა და გენცრა. რა უნდა ხსოვა? დრამატული. აზარტული. აშაკეთებს. ფას ხვდები რა უნდა თქვა? და საინტერესო მიდის. 4 სკამის ტური. მანამდე კი X-ფაქტორის კასტინგების ბოლო, 4 კონკურსანტი. და მოიძე ლევანი 23 წლის თელავიდან. დღეს გადავწყვიტე რომ ბიონსეს სიმღერა ვიმღერო იქნება კომპიუტერზე. ძალიან მიყვარს. მაგ მომენტში ვარ ხოლმე ახლოს უფრო ბიონსესთან. ძალიან მაგარი ქალი არის, ძალიან მაგარი ფიგურა აქვს, კანის ფერი და ნუ ფეხები. წვიდი, გონერო ყველა ხალხს უნდა ქონდეს ეს ფიგურა რაც ბიონსეს აქვს. ავაკეთა თუ გა სოულეს იასეს სიმღერა ხალხი ესეთი ფანი ვარ ერთ პერიოდში დაბადების დღეს ვხდიდი ხოლმე ქაჩი სინგლი ის ფაქტს ნახე ისე ვერ ჯეიზი ბიონსესის არ მემეტება. ჯერჯერ უღალატა. თან ფიზიკურადაც ბიონსეს არ შეფერება საერთოდ. ერთ რომ მკითხავ და რაღაცა ბავშვებიც ცოტა მამისკენ მიდიან და არ ვარ თქმა ყოფილა. იმედი მაქვს რომ სცენაზე რო გავალ ბიონსეს სიმღერას ღირსეულად შევასრულებ. მოგესალმებით. გამარჯობა. რა ქვია? ლევანი სიდამონიძე. ძალიან სასიამოვნოა. რამდენი წლის ხარ? 23. და შეგვისრულებ If I were a boy, Beyoncé. ვაი, მე. Beyoncé რატო? Beyoncé, იმიტომ რომ 9 წელია უკვე გაგიჟებული ფანი ვარ Beyoncé-ს, ეხა კონცერტზეც მივდივარ ამ წელს 20-ნებას ვეხდენ. ევროპაში ბევრგან, მაგრამ მე ვარშავაში მივდივარ. მოლოდინი მაქვს რომ კარგად უნდა იმღერო. იმედია. წარმატებებს გისურვებ. მადლობა. If I were a boy, even just for a day, drink beer with the guys and chase after girls. Ah. I could get with who I wanted, and I never get confronted for it. Cause they stick up for me. If I were a boy, I think I could understand. Oh, how it feels to love a girl. Someday you wish you were a better man. Until you lose the one you wanted, cause it's taking you for granted, and everything you have got destroyed. But you're just a boy, and I wish to be. მე რო ბიჭი ვიყო და ბიჭი ხარ ისედაც და თან ცოტა ვერ მღერი. მე მიმაჩნია რომ ეს გამოსვლა იყო ისეთი. კარგი.
კარგი იმ თვალსაზრისით, რომ რისი თქმაც გინდოდა თუ რისი გაკეთებაც გინდოდა, შენეს შეძელი, არ ვიცი. მე ყოველ შემთხვევაში მომეწონა. გიგარი ხარ სტეფანე? ლოლო. ხო, აი ხო გეუცნაურება. თქვენ თქვით რასაც ფიქრობთ. დავით, აბარავთო, მე ის ფაქტორი მომწონს, რომ ესე ძალიან გიყვარს და ესეთი ფანი ხარ 23 წლის ასაკი. რამდენი საათი ზიხარ ხოლმე მითხარ ხა შენ YouTube-ში? რამდენი საათი ზიხარ და ბიონსეზე რამდენი ხანი? მეცადინეობ. მეცადინეობ. და მეცადინეობ და ბიონსესთან ერთად მღერი ხარ. ვიბრაციასაც ცოტა ამსგავსებდი. თავის მოძრაობასაც ისე ცოტა თვეები გაკლდა და ფუსლებზე რო გწმოდა რაღაცა. როგორ უცნაო რამეს იცახი? არა, ნუ მე ეს დავინახე ხა ამაში. საყვარლად მომეჩვენა მე ეს ყველაფერი. ლევან, მე მგონი აქ შენი ადგილი არ არის. ძალიან მიხარია რომ ესეთი სურვილი გაქვს მის ინახვის და ეს ოცნება და ეს სურვილი აგიხდება. ბიონსეს სიმღერა უფრო გიყვარს თუ თვითონ ბიონსე უფრო მოგწონს? ყველაფერი ვერაფერს ვერ გავიწუნებ. ხო, მე ვიწყებ პირველი და გეუბნები კის. მადლობა. გიგარი ხარ? სტეფანე მკიო. ბიონსეს შეყვარებული კაცი მე გეტყვი არას და ორი ქალი გადაწყვეტავს შენ. მაშინ უცებ ვიტყვი რომ მე არ ვინანო არა. თავისებურად კომენტარი. არა, არა, ლევანი. შენ გაქ 3 არა და 1 კი ვერ გადახვედი შემდეგ ტურში, მაგრამ მიდიხარ ვარშავაში ბიონსეს კონცერტზე. გილოცა. მადლობა, ნახვა. ეს X ფაქტორია. გამარჯობა, გამარჯობა. სახელი გვარი? მარიამ დაყვაძე. მარიამ, რამდენი წელს ხარ? 20 წელს. თავისთან დაკავშირებული საყვარელ დედიკოსთან ერთად. ძალიან კარგი. ეს არის შენი ნომერი. წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა. გამარჯობა. გამარჯობა. სახელი გვარი? მარიამ დაყვაძე. რამდენი წელს ხარ მარიამ? 20. და ვისთან ერთად ხარ მოსული? დედასთან ერთად ვარ. მარიამ, რას გვიმღერებ დღეს? Best Heart's Am I the One. ძალიან კარგი. საოცარი გოგო ხა? გაგატირებს არ გადამბრიო, შენ სატირواد გაგსაქმნებ? სიხარულის რომლებია ალბათ. სიხარულისგან იტირე. გასაოცარი გოგო ხა.
მეც რა მინდა თქვა? როგორ სამგოგო მინდა რა ამ წამს? როგორ დაიხარზა? და მე რაზე გავგიჟი ძო? 10-მდენი შეუძლია. დარწმუნებული ვარ მე დღეს. და ძა, კულმინაციას ვაკეთებ, რო ხდები, რომ კიდე რო ავიდეს კიდეზე ვიცავა, კიდე მეჩადე. პოტენციალი გავინახეთ კატასტროფული ეს შენი ვარ. დამწვილად. ისე იმდერე რომ დაგვავიწყე საერთოდ ყველაფერი და ბრავო. სუპერ. გილოშა და დედასაც როცა. ასე არ მისი ძალიან მაგარი რა. რა ხდება ხოლმე, ცი აკაურ ჯერ ხო ვიყავი აქ ექსპორტში და შენაირი, აი ვიღაცები ძალიან რომ მომწონდა, ხო? მერე საბერძნეთში სულვაშვენებ ხოლმე სატრაბახოთ და საამაყოთ რამოდენიმე ადამიანის გამოსვლას. დიახ, საქართველოს ინსტიტუტში აი ესეთი მაგარი ბავშვები მოვიდა. შენ ერთ-ერთი ხარ, რომ დამებადა სურვილი ეგრევე რომ მღეროდი, რომ აი ეს უნდა ვაჩვენო საბერძნეთში მეგობრებს და ასე შემდეგ. ხო, ძირთანაც მოხდება ნახეთ როგორი ბავშვები მოდიან საქართველოში და როგორ ღერიან. აი ესეთი სიამაყის გზნობა გამიჩინე იმ მომენტში, როცა მღეროდი და მაგრამ მართლა ძალიან ამაყი ვარ, რომ ესეთი მაგარი ბავშვები ყავს და შენ ერთ-ერთი ჩემი თვალსაზრისით საამაყო გოგო ხარ წლევანდელ ექსპორტში. ძალიან ძალიან მაგარი ხარ მარია. ძალიან დიდი მადლობა. Yes. და ამას მოვაყოლებ ერთ დიდ კიდს ბარემ. კი, კი და კი. რა თქმა უნდა, კი. კი, კი, გურმესი მაგობა. და ესე კი, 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 კი. აბიდა. კი, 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 კი. კი, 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 კი. გამოსული ხარ შემდეგ. კი, არ მიგავლე. ნერვიტინე, ნერვიტინე ეს დამწყეტილი. მე ვარ ნიკო გავაშელიშვილი 22 წლის და ვარ თბილისიდან. ნიკო, რა საქმეა? ცეკვავ მღერი, სწავლობ. ცეკვავ მღერი. ხომ მაქვს საოპერო? კლასიკურ მუსიკასთან ძალიან დიდი კავშირი მაქვს, იქიდან გამომდინარე, რომ ბარნოვის მუსიკალური სასწავლებელი მაქვს დამთავრებული, 12 წელი მას სწავლობდი. ახლა მესამე კურსზე ვარ კონსერვატორიის უნივერსიტეტში და რა ფაკულტეტზე? მუსიკის ტექნოლოგიებზე. ოპერაში არ მიღერია, მაგრამ კონსერვატორიის დიდ დარბაზში მიღერია. და რა უნდა გვიმღერო დღეს? უნდა შევასრულო რუსული რეპი. იმედი მაქვს, რომ სცენაზე ყველაფერი კარგად იქნება და ჩემი მუსიკალური განათლებაც დამეხმარება ამაში. ეს სტეფანესიც როგორ უყარს რუსული რეპი? გამიგონი. კი, ხო, ძალიან უყვარს და ისმენია მაგის შესახებ. და თან დაიცეკო, ხო, იო. ნუ რაღაც ელემენტებს დავაკეთე. Ну давай выходи на сцену, чувак. Давай. Давай, чувак. Давай. Давай, чёрный бумер, чёрный бумер, лагом. А я ца. Გამარჯობა. გამარჯობა. რამდენი წლის ხარ, რა ქვია? მე ვარ ნიკა გავაშელიშვილი 22 წლის. სტეფანე მოემზადე, მოემზადე. რა საქმეანობ ნიკა? კონსერვატორიის სტუდენტი ვარ, მესამე კურსზე ვარ. მღერი, როგორც ხობი და ცეკვა თანამედროვე ცეკვა. ესე იგი, ცეკვავ და მღერი ხარ. დიახ. რას შეგვისრულებ? ეხა მინდა რუპნი პლანეტ სტეფანეს სახე აირო იტყვის. დღეს უნდა შევასრულო მიაგი და ენშპილის ბადა ბუმ რუსული რეპი. სტეფანეს სახე. მადლობ. გათხარ? დიახ. აბა Я тебе рабда, пожалуйста, дом лабда, разгоним, курви не говори. Тиговать не буди, вид на районе, каждый бандит копает, формулы или же спит. Пойду намешаю кофе в ног, в городе я одна любовь, вечером покурадесим. А с утра я не снизу за канонами моды, меня не любит по барабану. Это безумная любовь, разита музыкой ворот.
Это свобода для души моей и близких пацанов. Мерко шен мишвеле. Ерква ситуациас რუსული რატო აირჩიე? ევასება ძმაო. რუსული კარგად ვიცი, ხო, ანუ მარტო მაგიტო. არ გეტყვი, მართლა არ გეტყვებოდა რომ კარგად იცი. მე გონა რაღაც სერბულ რაღაცის მიქსი და მე რაღაც სიტყვებს პოულობდი რო ისა და ამ ხელა კონსერვატორიაში სწავლობ. აი რუსული როა, მაგიტო გადაჭედავს ეხა სტეფანე ბოლომდე. რატომ? დიდი შეკითხვის ნიშანი მაქვს. რატომ? რატომ? აჩემუ. სუ სიმართლე თუ გინდა გითხრა გულწრფელი ვიყო. მიდი მიდი სიმართლეები გინდა მიდი სუ სუ სუ. ძო დავიღალეს მე ნისას. რამ დაგყალა ნანიკო? ნანიკა რა არის? ციცეკვავო არ გიცეკვე. მღერი ვარო არ გიმღერია. ან გიცეკვე ან გიმღერე ხა. თორე ვერ გავიგე ვერაფერი. იცეკვა მაინც. ეს ციკ ფაქტორში. ციკ ფაქტორი. აა! ოპა! იხდის. ვაი მე. ქაურთეთ რამე. ფაქტორი ამ თვითას ფიქრობ რომ არ არის შენთვის დაკეტილია არ მუშაობთ ახლა აღწერა გვაქვს შეგიძლია უფრო ბევრად კარგი ფორმა მონახო შენი თავისთვის თუ ოდნა დაფიქრდე კარგი მაშინ დახატე სტეფანე თქვა რა თქვი ხო არა არაო სტეფანემო არა არაო ნანიკო მე მაგალითად კის გეუბნები არა თქვენ ხართ ამ მეკი მეკი ჩემგანაც არა სამი არა ერთი კი მადლობა აი ესე გემშვიდობებით ყველა აცეკეს ეს საწალი პაუზა მადლობა შოუსთვის ნიკა ერემი ფასოლასი მოგძანდით ჩვენთან. აბა, აბა, ახ როგორი რაღაც აწერი აქ ჯაზ. აბა, გაგვეცანით შეიძლება ჯაზ გოგონა. მარიტა ცეცხლაძე. მარიტა, რამდენი წლის ხარ? 12-ის. რამდენი ის? დაბეტამეტალო. ვაა, ძალიან მაგარია. გულშემატკივრების ოთახში ვინ არიან? ან ვინ არის შენი ყველაზე დიდი გულშემატკივარი? დედა და мама? ერთი ძმა. ცოტა ნერვიულო. ახლა რატო ნერულობ, მაშინ ხომ მომზადებულია? კი, მაგრამ მაინც დიდი სცენაა და ცოტა ვღელავ, მაგრამ არა უშავს. კაი, ხო სცენაზე. ეს საყვარელია. ეი, გამარჯობა. გამარჯობა. რა ქვია შენ? მარიტა ცეცხლაძე. მარიტა ცეცხლაძე, რამდენი წლის ხარ? 12-ის. 12-ის. გენაცვალეთ. მარიტა, ჯაზი გიყვარს? გიჟდები, ჯაზი ჩემთვის თავისუფლებაა. რას მელაპარაკები? ჩემთვისაც. ვა. 12-ის ბავშვი და ჯაზი ჩემთვის თავისუფლებაა. 12 წლის ბავშვი რომ ამბობს, რომ ჯაზი მისთვის თავისუფლებაა, თან კარგია და თან ცოტა დაუჯერებელია. არა, დასაჯერებელია. 12 წლის. ეს სხვა თაობაა. ნუ მებძვი. ორი წამით. დღეს მე გებრძვი. დღეს სულ თავდაცვის შეშიშვა. დღეს მე ვებრძვი ნანიკოს. ნუ მებრძვი. დღეს სტეფანე მარტო დღეს ებრძვი. მე მგონი რაც მოვიდა ნანიკო, ებრძვი და ებრძვი. ვის და ერთად ხარ მოსული? დედასთან და მამასთან ერთად. უი, მოვიკითხოთ ორივე. დაგგუნდათ? Ella Fitzgerald's Cry Me a River. გისმენთ? მგონი მე უფრო ნერვიულო ვიცი. ძალიან. არ განწყობაზე. აა შევიდა უკვე. ხო, გავიდა. შევიდა, ვсё.
როგორი დაბლებია სამზე Stefanel gavida astas ამდულად არ ველოდებოდი, ხსებოდი რომ იცის, მაგრამ აი ეს ციციტურა ზევიდან ქვემომდე ფანტასტიკური დაბლებით და სვინგის შეგრძნება. ხო. რაც არის სწავლება, ან გაქვს, ან არა გაქვს. ძალიან დიდი მადლობა. შენ აბსოლუტურად სულ ყოფილი მომღერალი ხარ დღეს ჯაზის და ჯაზ თუ მღერი ხარ ყველაფერს იმღერებ. შემიძლია გითხრა ამგვარად. ხალბატონში, როდესაც დაბლები ჟღერს, ის ჩემთვის ბევრად უფრო სასიამოვნოა ვიდრე მაღლები და შენ დაბლებით ესე იგი გაოცებული ვარ და დიდი მადლობა შენი არჩევანისთვის, შენი მუსიკალური გემოვნებისთვის და ყველაფრისთვის ერთად. დიდი მადლობა. ძალიან მაგარი გოგო ყველაფრით. ძალიან დიდი ყველაფრით ძალიან მაგარი გოგო ხარ, ბუნებრივი ხარ და ეს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია ჩემთვის, X ფაქტო, X ფაქტორში. ერთი, ორი და სამი. გამარჯობა. ნაიყო. გიორგი, ძალიან მეჩქარება. ათეულის ბედი წლება ახლა მოჩება. აი, შეგვიძლია შევდივით ანუ. ერთი შანშაუ. ნამდვილად. შეიძლება ამი თავიდან სადა ჩაფხუთი გვაქვს. დიდი მადლობა. ამადროები. ყოველთვის ისევ პირველი მოვედი. ნანიკო მახარი. ნანიკო. რა შემიშენე? გამარჯობა, მე რაღაცა ვიჩქარე და მოპედით მოვედი. მოპედით მოყვედიო. მოპედით მოვედი, დიახ. სანერვიულო. ამბავი გო, ამბავი გო. ამაზე მეტი სანერვიულო პრინციპში იქნება კიდე, მაგრამ თუმცა ჩემთვის სანერვიულო დღე არის ახლა.
აჰა, აბა შეეფეთე შენს პირველ ნერვიულობას. ო, ყოველ დღე, ყოველ წამს. ნერვიულობს ყოველგან. რთული სამუშაო გველოდება, მოკლედ მეგობრებო და დავიწყებთ. მე ის ვიცი, რომ ძალიან ბევრი კარგი და ძალიან მაგარი კორპუსატი, განსაკუთრებით ბავშვების კატეგორიაში. რანაირად უნდა ავიჩიოთ, ათი ვერ ხდებოდა. აი, ამაზე რას ვფიქრობთ? ყველაფერი აქვს თითქოს, მაგრამ გონია რომ არა, რატომე ძალიან თან მინდა რომ ირთქვა და თან არ ვიცი. მომ რა სუპერმული ლიდერია. ნუ ბევრი კი ჩემთანში. არა. არა. და არც ეს ბიჭი არა. როდის გახდი ესეთი მკაცრი ამის? არა, მკაცრი არ არის, 10 ადგილია უბრალოდ და მე ხა ჩემ აზრს ნამდვილად ვერ შევიცი. არ ვიცი ვის რა შანსი აქვს, მაგრამ წელს მე ვიგებ ნებისმიერი კატეგორია. ხედავ შენ და ისე მე ვიგებ. ამბავია. ეს ბიჭი თუ გუნჩი მოყოლება ძალიან ბედნიერი ვიქნები. ხომ რა? და ის ამბობ, არა არ ხუმრობ. ეს ჯობია, თუ არ გადავა. რავი რა, ჩემთვის ძალიან მაგარი გოგოა. დიდი ბოდიშ, მაგრამ მე აქ ვერ დაგეთახმები და ის ვერ ვიტყვი. მე ვერ ვიქნები მართალი რო ხო ამაზე ფიქრობ. დამთა შენაც ვიტყვი. მე ვფიქრობ, რომ რამე ზომა ჩამოვყალიბდეთ და მე დავიწყებ და ვიტყვი ის. მე არა. გეკი. რატომ ბაბო? ის ვერ ვწდები, როცა ხვები აშკარად ჯობია. მე მგონი ყველანი შევთანხმდით. ხო, და დათენ და ამასობაში. მოკლედ მეგობრებო, არ ვიცი როგორ რა განანაწილდა, მაგრამ იმაზე შევთანხმდით, რომ რა კატეგორიაშიც როგორი ხავით დარჩა, მგონი ყველა საუკეთესო. ნუ ვთანხმდებით. წავედით. წავედით. წავედით, რა წავედით საქმეში. ეს უნიშნელოვანესი დღეა, როგორც იცით, X ფაქტორის ჟიურიმ უკვე მიიღო გადაწყვეტილება და ახლა დროა ჩვენც გავიგოთ, ვინ მოხვდა ათეულებში. სულ ცოტა ხანში აქ ჟიური შემოვა და კონკურსანტები უკვე მათ გადაწყვეტილებას მოისმენენ. საყვარლესო ბავშვებო და ქალბატონო ნინო, თქვენ უდიდეს საქმეს ემსახურებით და რომ არ გიხილოთ X ფაქტორის სცენაზე, ეს დანაშაული იქნება, ასე რომ თქვენ გადასულები. გილოცავთ. კონკურსი X ფაქტორიც მოითხოვს ძალიან დიდ შრომას იმისათვის, რომ გადახვიდეთ ათეულში. ყველანი კარგები ხართ, მაგრამ ჩვენ ბევრი ვიფიქრეთ ხართ თუ არა თქვენ ასეთები. გილოცავთ, გადასული ხართ ყველა. თქვენ ახალში.
ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ესეთი ნაკადი ბავშვების X ფაქტორს უბრალოდ არ ახსოვს და ძალიან დიდი კამათი გამოიწვია თუ ვინ შეიძლება გადავიდეს და მოხვდეს ათეულში და ვინ არა. ძალიან მიჭირს ამის თქმა, რაც ახლა უნდა ვთქვა, მაგრამ თქვენ ვერ გადახოდით ათეულში. Сюдат гавхти. სათქმელი თქვით სცენაზე და თავი ძალიან კარგად დაგვამახსოვრეთ. გაგვართეთ, ძალიან მოგვეწონეთ და გულწრფელად პირადად მეკითხარით ყველა თქვენთანგანს კი. სამწუხაროდ დღეს მომიწევს რომ თქვენ გითხრათ არა ვერ გადახვდით ათეულში, რაც ჩემთვის ძალიან რთული სათქმელია თქვენთვის. ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით კასტინგზე. Мец ძალიან нервულობ. მაგრამ ბევრად უფრო მეტი სანერვიულობა მექნებოდა კირვალ მქონდეს თქვენთვის ნათქვას. სათქმელი ასე რომ ათეულში ხართ. ათეულში ხართ, გადახვიდეთ. გადახვედითო, გადახვედითო. შოკი არის ზოგადად და არეულობდებოდი მე. შოკის მომგვრელი კი იყო. გილოცა, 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 საბა გამატებები. სამებით. ბავშვების კატეგორია, როგორც სურპრიზი იყო ჩვენთვის, ყველაზე დიდი ნიჭი აღმოჩნდა ამ ბავშვების კატეგორიაში. ამდენი ერთად ერთ კონკურსში უკვე მეტის მეტია. კიდევ კაი, ახლა გახარებული ვარ, რომ უარის თქმა არ მიწევს თქვენთვის და ჩვენ გადახვედით შემდეგ ფულში. ოიმე. აი, ცოტა უარის ხერ მიყავდა მეგონა. სუდა გავხდი. მორბიდა, მორბიდა, აი, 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 აი.
გამარჯვინეს. მე მგონი სანერვიულო, მეტნაკლებად დავიტოვეთ უკან. არა რა დავიტოვეთ. ეხლა იქნება სანერვიულო, ეხლა იქნება. ხისკავე ორი სკავე. მაშ ასე. თქვენ უკვე ვიცით ყველა კატეგორიის ყველა რჩეული. X-ფაქტორის 4 ძალიან მაგარი ათეული უკვე შედგა. და ძალიან მალე გაიგებთ როგორ გადანაწილდება კატეგორიები. მდელვარება ჯერ არ დასრულებულა. მეტიც მანიკო, ყველაფერი ახლა იწყება განსაკუთრებით კი იურისტვის, რადგან ისინი უკვე მენტორები ხდებიან. ანუ კულმინაცია წინ არის. ხელვარე და დაძაბული მომენტი სწორედ აქ და ახლა გაირკვევა, რომელ მენტორს რა კატეგორია შეხვდება. 4-ე ათეული აქ არის და ყველა მოუთმენლად ელოდება მენტორების გამოჩენას. სულ ცოტა ხანში აქ 4 მანქანა შემოვა. თითოეული მანქანა თითო კატეგორიასთან გაჩერდება და ამ მანქანებიდან ამ კატეგორიის მენტორები გადმოვიდნენ. არავინ არც მენტორებმა, არც ათეულებმა, არც ჩვენ არ ვიცით რა მოხდება. უნდა დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. დიაში პირველი რომ მივიდე არის შანსი რომ მეთნაურჩიო. მართლა სულ ერთია, ჩემთვის სულ მაგას ვიძახი და ბევრჯერ მაქვს კიდე ნათქვამი. აქაც და იქაც სულ ვამბობ ხოლმე. ესე წინას არ არასდროს არ იცი. მე ვიცი ერთადერთი ჩემი კოლეგების განწყობა, რომ მათ არ უნდათ ბავშვების კატეგორია. ხო და აქედან გამომდინარე, მე მაგალითად ბავშვების კატეგორიაზე დიდი სიამოვნებით, დიდი ბედნიერებით ვარ თანახმა. კი რო არ იყოს და არა სათქმელის გამოძე, მე მაშინ ბავშვებს და ვიმუშავებდი. მგონია რომ მაინც მეტად უფრო მგზნობიარენი, მეტად უფრო გახსნილები არიან და ამარჩევანის წინ მე აუცილებლად დავდგები სულ მალე და რატომღაც მირჩევნია რომ ბავშვები არ შეგვდეს. მინდა ყოველ შემთხვევაში რომ არ შეგვდეს. ჩემი არჩევანზე იყოს დამოკიდებული ნამდვილად ვენდებს ავირჩი. მე რეალურად მართლა ძამოყევა. საინტერესო რომელ კატეგორიას ვინ უნდა უფრო მეტად? ჩემი უფრო დათოევგენიძე, მაგრამ ყველა გამეხარია. მე ვიგრომ თიქნება სტეფანი. მე მინდა ნანიკო იყოს ჩემი ანდო. მე სამთავრო. ნამაზი არა? ხო, არა. ძალიან მინდა რომ იყოს დათოევგენიძე ჩვენი მენეჯერი. მე გუნჩი გამარჯვა დათო. უმოცავს დათოს. გამიხარდება და ძალიან დათორო იყოს. ანუ ან დათო ან სტეფანს. ან სტეფანეს და ან თამთასოვა. ალბათ უფრო ნანიკო ხაზანიც. რაც მე ყოველი ორი კარგია, მაგრამ უფრო რაღაც ბავშვურია, ბავშვთან საყვარელია და რაღაც რა. ხო მინდა. კარგი ადამიანი. და მართლა დაფარე. და მგონი არ კარგად მოგვიდა. რა რაც ბავშვი. მე მაქვს მალე მიყოთ ხო? სულ მალე პატრებოში მოვიციან. დე მალე მივა, მალე მივა. უფს. ხო ნანიკო. არ ნერვიულობ, თუ ნერვიულობ. ეხა იღებენ, გიღებენ, ეხა გადაღებითი დარეკვა არის. მეგობრული ზარია და არა საგადასაღებო. აა. ვამბობდი ბავშვები არ მინდა. არა, მე ბავშვებს ვამბობდი რომ სულ ერთია თქო თქვენ არ გინდა. ეხა მე მგონი გიღებენ შენ ნანიკა. იღებენ კამერა მოშველი. ობიექტივი აგნე, აგერ მაგ კამერა, მაგრამ რეკორდერი ჩართულია თუ არა, არ ვიცი. ჩართულია. ჩართულია სწორად. აა. ჩვენ ეთერში ვართ. წარმატებებს. ლაივი ჩართე დამატებით, აი ეთერსა და ეთერში. და ჩვენი მანქანა იგაჩერდება, სადაც ჩემი კატეგორია. თვალები დახუჭა თუ არა? და აი დადგა ის მომენტი, როცა უკვე მანქანები შემოდიან. და საინტერესოა რა მოხდება. და ძალიან მალე გავიგებთ ვის რა კატეგორია შეხვდა. ე? ეხა მე მგონი მართლა ნერვიულობ. მართლა მეტირება არ ვარ კარგად. ბავშვებთან მივდივარ. თითოეულ მანქანაში თითო მენტორი ზის და ეს მანქანები გაჩერდებიან თითოეულ კატეგორიასთან და ამ კატეგორიის მენტორი სწორედ ამ მანქანიდან გადის. ვაუ. აა, ესე იგი, აქ რას გაიგებ, ვისაც გაჩერდება 4 მანქანიდან ყავართ? ისევ ძგება რა აღმოჩნდება ბენდა თან არა. არა, გადავჭუდგებით. ვერცი მას ხედავ გვერდზე ვინ მიზის, ვერცი მანქანაში ხედავ. მე მგონია, მაგრამ ისევ ვერ გგულისხმობ.
აი დგება კულმინაციური მომენტი. რამდენიმე წამში მანქანა დაიძრება და კატეგორია თავის მენტორს შეხვდება. ძალიან კაი მონაწილეები ყავს წელს. აბა ნახოთ. მაგრამ როგორ ახან აქეთ გიორ ლოგიკურია რომ აქეთ ფლანგიდან რომელიმე უნდა შეხვდეს აქეთგანან. ჩუბეწლამდე და ბენდები. იქნება ესე წავიდეს მანქანა აღარც. Ta zabul momenti opivas mofeni zamghela khadrozen tsavida ai daizra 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 da sad gacherdeba neta ekhla gavigat amovida tsamovida neta vizi memgoni bavshobtan gacherda და კარი უნდა გაიღოს, ახლა და გავიგეთ ვინ გახდება ამ კატეგორიის მენტორი. ანიკო გადმოდის ბავშვებთან, თუ არ გადმოდის. ბავშვები არ შევხვდა, როგორც ჩანს, თუ რაღაც შეიძლება კიდე გაძრავ მანქანაზე წავიდნენ. ბავშვები არ გეგონოთ რომ უცუდები ხართ, მეკით საუკეთესო მიხართ, ვინც კი ამ პლანეტაზე დადის. გადმოვიდი. გად არა. არა, წავიდა. როგორ მეგონა რომ შევიდა მოისუნთქე. რა უნდა მოსობა. გაჩერდა მეგონი. მე მაინც მგონი რომ დაიძრება ახლა. აი ნახე ბანიკო თვა დაიძრა. და ახლა წესი თუნდა გადმოვიდეს ევგენიძე. და უხაროდეს რომ გორის კაპელაა. ბენდები შეხედე ევგენი დავიდა იქნება რაც უხარეთ ეტა მე თუ გაუხარდები ეს არის თორც იქნება უკეთ ძალიან ძალიან გახარებულები არიან და თათო კიდე უფრო მემბორი ძალიან მიგვიძარო ბენდებში ყოფილიყავ მართლა არ შეიძლება. და ура საყვალები ხარ. ბრავო! აი ახლა კი საინტერესოა დარჩენილი სამი კატეგორია როგორ გადანაწილდება. გამისკდება გული. ნეტა ვინზის ვერცხლის ფერ პრიუში. და ბიჭებს ამ ზამზე. მე ვიყო ბიჭები მე თავთან უნდა მე. აი დაიძრა, დაიძრა გოგოებისკენ მოემართება. აბა ვინ იქნება ხოლმე? აუ, ტეფანე და რატო? გუეჭოლი მამრობიტის კეთი დამფერში ჩასაჯო. კალარი. გუგურია, ტეფანეზის მონა. ჰელები არის გოგოსი. ხარიზა. ჯანი გოგო. და მეგონი ყველა კმაყოფილია გოგოებიც და თამბაც. გადიკონა და გესწრა.
ორი კატეგორიის ორი მენტორი. დათა და ჯგუფები? ამთა და გოგოები. ძალიან მალე გავიგებთ თუ რა კატეგორიები შეხვდებათ ნანიკოს და სტეფანეს. ჩემია ბავშვები, მომილოცეთ. დარწმუნებული ვარ, რომ ბავშვები ჩემია. აა, ეხლა ნერვიულო. მეგონი ბიჭებია ჩემი. გადაბალა ხამომეც. მაგაი პულსი მაგ გაჩერებული. ანი გარბონდა რევოლუცია მოახდინა. გადმოდი, გადმოდი. აუ ესე როგორ უნდა უთხრა სახში სადმე რომელი არ არსებობს. აუ მინ გადაწვა გამაღებინე კარტი აქ. 10 9 8 აი ხო ვიცი. ვეც ესეც დავდა. ესე იგი ნანიკო იმდენს იტირებს ოთხს კავზე. მარტო მაგიტო მღირდა, მე მგონი ნანიკოს რომ ეს კატეგორია შეხვედროდა. აი ბიჭები, ჩაურავთ მეშია. როტი ვარ არ გეგონოთ ზოგიერთი ნაკარგავს ტიტულს ხუთი. ნანიკო! აუ რა მაგარია, მაგრამ დილო ჩავ ნანა. არა, რა სწორად. 10 სკამიდან 4, 4-დან 2. ნანიკო, უკვე ტირილი დაიწყე. მე მანქანაში გავსხდი. გასხდი ტირილი. ვინ გეგონათ რომ შეხვდებოდა? მე ნანიკოს ამიოდა. გინდოდა ნანიკოს თან გავწული, თვითონ გავწული. ნანიკო. აო, აი დედას გიხსენი თუ არ მეტი რომ შენთან ერთად რა. აუ, ესე ძალიან მოყვარდა. დაგრძელდი შინაგან ეს ხა ესე, ყველაზე კარგი და ყველაზე მაგრები. ისე ხარ, მაგრამ წადი, არა, არ ვიცი. აი, რა ზუსტად? წარმოგიდგენია რა მოხდება ოთხ სკამზე. ოთხ სკამზე დაახლოებით ხდები? ხო. არა, არ მაგარი გოგოქავს. მაშასე, ჩვენ უკვეცით ოთხივე კატეგორიის ოთხივე მენტორი. დათო და ჯგუფები. ნანიკო და ბავშვები. სამთა და გოგოები. სტეფანე და ბიჭები. X-ფაქტორის ყველაზე დრამატული ტური 4 სკამის კონკურსი იწყება. მენტორები უკვე საბოლოო გუნდების ჩამოყალიბებას დაიწყებენ. ყველას მიზანი მხოლოდ გამარჯვება. დიახ. ეს არის 4 სკამის კონკურსი. X-ფაქტორში 4 კატეგორია. გოგოები! ბიჭები! ჯგუფები! 17 წლამდე. 4-ში 10-10 კონკურსანტი. თითო კატეგორიის 10-ვე მომღერალი სცენაზე თან მიმდევრობით გამოდის. თითოეული მათგანის სიმღერის შემდეგ მათი მენტორი გადაწყვეტს კონკურსანტი დაჯდება სკამზე, თუ წავა სახლში, რჩება, თუ მიდის. მიდის. თუ 4 სკამი შეიცო, მენტორს მაინც აქვს უფლება რომ სკამზე მჯდომი ნებისმიერი მომღერალი მომდევნო კონკურსანტით ჩაანაცვლოს. ხო, ხვდები რა უნდა თქვა? მოვიდა ჩანაცვლების დრონ და სამწუხაროდ ეს არის ანუ სკამზე დაჯდომა არნიშნავს გარანტირებულად 4-ში მოხვედრას. ხოლო ის 4, რომელიც 10-ვე კონკურსანტის გამოსვლის შემდეგ იჯდება სკამზე, გადადის მომდევნო ეტაპზე. არასწორი გადაწყვეტილება იყო. საბოლოო ჯამში 10-დან მხოლოდ 4 მოხვდება მომდევნო ეტაპზე. ეს მეორე ბიჭი
და კონკურსანტებისთვის გადამწყვეტი ეტაპი ჩდება. 4 სკამის X-Factor-ს 4 კატეგორია აქვს და თითოეულ კატეგორიას უკვე ჰყავს 10 რჩეული კონკურსანტი. ისინი საუკეთესოები არიან, რადგან გაიარეს კასტინგი. მეორე ტური ასობით კონკურსანტს აჯობებს და ისე მოვიდნენ აქამდე. თუმცა მათ უნდა გააკეთონ დღეს მაქსიმუმი, რომ დაიმსახურონ ადგილი სკამზე. ანუ თითო კატეგორიის 10 კონკურსანტიდან მხოლოდ 4 მოხვდება სკამზე. მაშ ასე, X-Factor-ის ათეულები. გოგოები. ჯუთები. და კატეგორია 17-მდე. მე მინდა წარმატება უსწრო შეულ თქვენგანს, რადგან თქვენ ეს ნამდვილად გჭირდებათ. ახლა კი დრო ამ ხუხარე აპლოდისმენტების ფონზე შევეგებოთ X-Factor-ის მენტორებს. Stefane, Nanito, Anta, Tato. მოგესალმებით ოქტევეს, არაჩვეულებრივად გამოიყურებით და ჯერჯერობით განწყობაც გადასარევი გაქვს. თუმცა, ვიცი რომ წინ დიდი დრამები გველოდება. მზად ხართ, სტეფანე, გისმენთ. მზად ვარ, ყოველ შემთხვევაში, ახლა ამ წუთას შემდეგ რა იქნება, შეიძლება მეც გავჭედო. ნანიკო რას გვეტყვის? მე იმდენად არ ვარ მზად, რომ გახედვა არ მინდა ჩემი გუნდისგან, არ მინდა მათთან კონტაქტიც კი დავამყარო ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ყველაზე რთული გადაწყვეტილების მიღება ალბათ მომიწევს ამ 10 ოქროს ადამიანისგან 6-ის სახლში გაშვება მომიწევს. ამიტომ ძალიან ცუდად ვარ მართალია, მიკითხოთ. თამთა. ეს ესეთი ტურია, 5 წელია შეიძლება ამ ადგილას ვიჩიდე, მაგრამ მაინც ვერ შევეჩვიე და მაინც ვერ ვარ ისე მთლად ლაღად. ურთულესი ტური გვერდის. თაობა რომელსაც გადაგვია კასტინგებზე, თუმცა მათ მენტორს პირველად უწევს ასეთ სირთულესთან შეჯახება. ნანიკო და კატეგორია 17-მდე. ნანიკო და კატეგორია 17-მდე. ელენე ზენდერი, იკაკო ალექსიძე, მარიტა ცეცხლაძე, სალომე ჭიკაძე, ნინო ადამაშვილი, თამუნა ლილუაშვილი, ელენე არაჩაშვილი, ლიკუნა თუთისანი, სალომე ჩიტაძე და მარიამ შენგელია. ნანიკო და კატეგორია 17-მდე. ნანიკო, ჩვენთვის ეს გამოცდილება პირველია, ამიტომ მე და ვანიკო კარგად აგიხსნით დღეს. შენი კატეგორიის 10 კონკურსანტი და მხოლოდ 4 უნდა დატოვო. ისინი თანმიმდევრობით გამოვლენ სცენაზე და მხოლოდ შენ უნდა გადაწყვიტო, ვინ დაჯდება სკამზე და ვინ წავა სახლში. დიდი მადლობა. შესაძლოა შენი 4-ვე სკამი მალევე შეივსოს და თუ მომდევნო გამოსვლელი უფრო მოგეწონა, ამ შემთხვევაში მოგიწევს გააკეთო ჩანაცვლება და სკამიდან ააყენო ერთ-ერთი მომღერალი. მოკლედ, დღეს შენ იწყებ შენი გუნდის დაკომპლექტებას, რომელმაც გამარჯვებამდე უნდა მიგიყვანოს. მითხარი, მზად ხარ ამისთვის? თეორიულად კი, მაგრამ რას ვიზამ და როგორ, აი ეს უკვე ალბათ არ წის არავინ არ წის. ნერვიულობ. მით უმეტეს, რომ შენი კატეგორია არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ძალიან მაგარი თაობა გყავს. ალბათ ყველაზე მეტად შენ გაგიჭირდება არჩევანის გაკეთება. ალბათ, იმიტომ რომ დაუსრულებლად უყურებ 10-ვე გამოსვლას ეს დღეებია და საერთოდ ვერ ხვდები აქედან რომელმა უნდა დატოვოს კონკურსი. ალბათ დღევანდელი დღე გადამწყვეტი იქნება ვიღაცა შედარებით კარგად იმღერებს და ვიღაცა შედარებით ნაკლებად, არ ვიცი. ან თუნდაც დარწმუნებული ვარ, შესაძლებელია რომ ყველა კარგად იმღეროს და მე მემიტიროთ. მას ასე ნანიკოს კატეგორია 17-მდე და პირველი კონკურსანტი ელენე ზენდერი. ელენე ზენდერი 14 წელს. რატო გადაწყვიტა რომ მოხვიდე X-Factor-ში? სოციალურ ქსელში გამოცხადეს ეს ერთ ვიდეო, სადაც ვარ 7 წლის და ამ ვიდეოს ძალიან ცივი გამოხმაურება მოყვა. რა ვიდეო იყო ესეთი? Beyoncé-ს ერთ-ერთ სიმღერაში. ანუ bullying-ის მსხვერპლი გახდი? დიახ. ჩემთვის ძალიან დიდი პატივი ხა ქროვდ გავარ და აი მინდოდა ყოველთვის რომ X-Factor-ში გამოსულიყავი და იმ ადამიანებისთვის დამემტკიცებინა რომ რა სამარელი. We are
ფაქტორში ჩემი გამოსვლის შემდეგ ძალიან ნერვულობდი სკოლაში რომ მივიდოდი პირველად როგორ შემხვდებოდნენ ჩემი სკოლელები, მეგობრები და კლასელები. აი, კიდევ ერთ აუდიოდი ფიქრობდი რომ კიდევ იგივე თუ გამეორდებოდა, მაგრამ მოვიდა. მე შევძელი და არანდროს აღარ ვიქნები აი ესეთი პატარა და თავში ჩაკეტილი პირიქით შევძლებ მე ყველაფერს. ძალიან მომწონდა შენი გამოსვლა. დაგავა. ფაქტორში ძალიან რთული პრობლემა მოდის 4 კამისტური. შემეცდები რომ ძალიან კარგად ვიმღერო და მგონია რომ ვიმღერებ, რადგან უკვე საკუთარი თავის მჯერა. ელენე ზენდერი. არი ნერვიულო ელენე? მე შენზე მეტად. Your dreams come true. Guess you gave in this. Oh, hide from the light. I had to turn my face, and that you'll be reminded that for me it isn't over. Never mind if I'm someone like you. Don't forget me ever. I remember you say sometimes less love, but sometimes it hurts inside. Sometimes less love, but sometimes it hurts inside. ჩაღელენე მადლობა შენ. ჟიურიზე დავიწყო შეფასება. ჯერ ვთხოვოთ სტეფანეს შეაფასოს ელენე. ოხ. ჯერ ნანიკოს მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველა ნერვიულობთ, მართლა ნერვიულობ, რომ ნანიკოს რამე არ მოუვიდეს, მართლა ამ გამოცდილების მიუხედავად პირველად ხედავ, რომ მენტორი ამ დონემდე ნერვიულობდეს, თუმცა მე ძალიან ნერვიული ვარ, უშველეთ რამე, იმედია სასტრაფო აქვე სადმე არის. რა შეეხება ახლა ჩვენს გამომსვლელს ელენეს, მე ელენე ძალიან მომწონს. ყველა ვარიანტი მე ელენეს ამ სკამზე მიგმეტ შეხაცარიელია. ყველა ვარიანტი უდავოთ ყოველგვარი ფიქრის გარეშე დავსვავდი. მადლობა. ნუ ზუსტად ვიცი რა ჭირს ნანიკოს, იმიტომ რომ შესაძაც არ ვიცოდით ვის რა კატეგორიაში ხდებოდა. ერთადერთი ნანიკოს უცნობა იყო რომ ბავშვები 17 წლამდე არ შეხვდებოდნენ. იმიტომ რომ გარდავიცვლები უნდა გადავარჩინო დღეს ნანიკო გარდაცვალებას. რაც შეეხება შემსრულებას, ფანტასტიკურად ბღერის ეს ბავშვი, შეგეძლო პირდაპირ სკამით გამოსულიყავ. მუსმენ მენტორს ნანიკო. ეს მე ნერვიულობის უფლება არ მაქვს. X ფაქტორში ბავშვებს ჯერ არ გაუმარჯვე, ასე რომ მე დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი გუნდი წელს გამოიმარჯვებს. რა შეეხება ელენეს, იმიტომ ხარ მაგარი, რომ შეხარ ბულიგის მსხვერპლი, ალბათ ყველაზე რთული იყო წლების განმავლობაში გამკლავება იმ ადამიანების კომენტარებთან,
რომელიც დაგცინოდნენ ვიტყვი ამ სიტყვას, იმიტომ რომ მარტო ეს შეეფერება იმ კომენტარებს, რასაც შენ გიწერდი, რასაც შენ კითხულობდი, რასაც შენ იტანდი. და ბოლო-ბოლო შენ ეს ყველა ადამიანი, ვინც გიწერდა, ყველას დაანახე, რომ შენ ხარ საუკეთესო, ყველაზე მაგარი და ყველაზე გაბედული. გადაწყვეტილების მიღების დროა. ელენი ძალიან ნერვიულობს. ნანიკო, შენ უნდა გვიპასუხო. ელენე ზენდერი რჩება თუ მიდის? ელენე ზენდერი რჩება და იდება. რჩება. ელენე, გილოცავ ელენე. გილოცავ, გაიქეთ გაჟეს სკამზე და გახსოვდეს რომ თავი არის ამ სკამის შენარჩუნება. ვისურვებ რომ ესეც მოხდეს. უძლიერესი კატეგორიის 17 წლამდე ბავშვების პირველივე კონკურსანტმა დაიკავა სკამი. ჩვენ კი ბანიკო უნდა გავაგზავნოთ. რა თქმა უნდა. იკატო ალექსიზე. მაქვს აგარაკი ოქროყანაში. სადაც ამოყავართ ბებია ჩემს ბაბუა ჩემს მე ჩემი მეგობრები, თითქმის ყალოშავად გვირას. ძალიან კარგად ვსვატერებთ ხოლმე ერთად და ძალიან ერთობით. ეს პირდაპირ არ მიდის, მაშინ აი ამაზე უნდა ითამაშო. დაანები ბავშვებს თავი ახლა. უნდა ჭამო. აი ეს ჩავაგდე. აღარ მოვჩი ფრაშებოთ. ვიდრე ფერლი დღის განმავლობაში მღეროდა. ოთხი სკამი ძალიან მინდა, ერთ-ერთი სკამი დავიკავა, რადგან მაქსიმუმი დავდო სცენაზე და დიდი ხანი დავრჩე პროექტში. იკაკო ალექსი. ანე შენგან დავიწყებ ფეხზე იდექი და შეაფასეთ. კი ბატონო, ფეხზე ვიდექი, მართლა არ ვარ ეს ტიპი, რომ რაღაცა ესე სენტიმენტებში გადავარდე, მაგრამ მართლა ისე მევსებოდა გული სიამაყით, რომ აი ამ ბავშვებს უყურებ და განსაკუთრებით აი ვფიქრობდი, რომ ეხლა ეს რო იყოს შეერთებული მთელ მსოფლიოზე ტრანსლაცია და ყველა უყურებდეს. ნამდვილად ყველა უნდა უყურებდეს. ნამდვილად. ეს იყო არაჩვეულებრივი შესრულება. ნამდვილი არტისტი და ჩამოყალიბებული პროექტია, გამზადებული. ბრავ! არ სუპერ შესრულება იყო, დიდი მადლობა. მადლობა, დიდი მადლობა. ნანიკო. როგორ მიხარია ხტები? ვისია ეს? ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია და ეს ჩემი აზრით იყო
ძალიან ბევრად მაგარი ვიდრე შენი პირველი გაგა. დიდი მადლობა. საოცარ შეფასებებია და კიდევ ერთხელ წმუნდებით, რომ ეს კატეგორია ნამდვილად უძლიერესია და გადავდივართ მენტორთან, რომელიც ფეხზე იდგა და რომელიც ალბათ ძალიან ძალიან ამაყობს თავისი კატეგორიით და კონკრეტულად ამ კონკურსანტით. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ბავშვების მენტორი ვარ და კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ ჩემს დაუკარით იკა კოსტაში. დაუკარით! და კიდევ ერთხელ წმინდები და ვაფიქსირებ იმას, რომ ამ წელს ბავშვების კატეგორია გაიმარჯვებს X ფაქტორში. შეიძლება ასეც იყოს ერთ რომ უძლიერესი კატეგორია ნამდვილად. ნამდვილად. და მოვიდა გადაწყვეტილების დრო, ნანიკო. შენ უნდა გვითხრა. იკაკო ალექსიძე, რჩება თუ მიდის? რატომ უნდა რჩება? რატომ? კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო ჩემი აზრი. ეს ის დღეა, როდესაც არც დარბაზის აპლოდისმენტი იმოქმედებს ჩემს გადაწყვეტილებაზე და არც ჯიურის ხება დიდება. აქ ერთპიროვნულად მე ვიღებ გადაწყვეტილებას. ნამდვილად ასეა? აბატიეთ. შეიძლება დავაფიქსირო ჩემი აზრი იმ სიტყვაში. ისმენთ. იკაკო. მე მიყურე თვალებში. დაშובה. ნანიკო, რატო განერიო? რატო განერიო? იკაკო რჩება, მაგრამ არა დარბაზის გადაწყვეტილებით, არამედ ჩემი გადაწყვეტილებით. დაჭექი იკაკო. მე გადაწყვეტილებით. იკაკო რჩება, იკაკო გილოცავს. ძალიან მაგარია. ისიც რომ ეს გამი ბოლომდე შეიძლება. ჩვენი ვაგზელებს ნანიკოს კატეგორიას. სადაც ორი სკამი უკვე შევსებულია და შემდეგი იქნება მარიტა ცეცხლაძე. მე ვარ მარიტა ცეცხლაძე 12 წლის ბათუმიდან. ჩემი ყველაზე დიდი გულშემატკივარი არის ბებო. ბებო მოდი ბებო. ესე როგორ ახალ ბებო? ხუთიანები მიიღე? კი ბებო, მიიღე ხუთიანები. ო, რა კარგი გოგო ხარ. ბებო სამწუხარო დავად არის. უწევს ეტლით გადაადგილება და ვცდილობ რომ დავეხმარო. ჩემთვის 4 სკამის ტური უნიშნელოვანესი ეტაპია. ნერვიულობ 4 სკამის ტურზე. არი ნერვიულობ. თან შენ რო იქ არ იქნები, ძალიან დამაკლდები. ყველანაირად ვეცდები რომ 1 სკამი დავეკავო და ბებოს იმედები არ გავუცრო.
ძალიან დიდი მადლობა. მარიტა, რა არა ჩვეულებრივი გოგო ხარ, ესე იგი არ ვიცი რა. ძალიან დიდი მადლობა. მე შენი მესმის და თან არ მინდა რომ გავიგო. უნდა დაჯდე და უნდა იჯდე, ბოლომდე უნდა იჯდე. რა საუცხოა. ჯაზი საერთოდ, ჯაზის ელემენტი არის შენი აზროვნების საფუძველი, საძირკველი. ან ფიქრობ ესე ან არ ფიქრობ. სუფთა ჯაზმენია. აი ხო, აი სუფთა იყო ელაფიჯერო. იმენა ელაფიჯერო. შვილიშვილი. რაც არ უნდა გასწავლოს მასწავლებელ ამ ინტერვალებს, რომელსაც ეს ნატურალურად აკეთებს, წარმოუდგენია, ეგ არის სწავლება, ეგ გაქვს, ეგეთი ყური ან არა გაქვს. აბსოლუტური სრულყოფილება მოვისმინე ახლა. 12 წლის ბავშვი. სამზე აღარ ვლაპარაკობ, აზრით არა გამოვლაპარაკობ. სტეფანე, შეიძლება ვინმე კიდე ეს სიმღერა ძალიან მაგრა შეასრულოს, მაგრამ სრული პასუხისგებლობით ვამბობ. არ არსებობს მსოფლიოში შემსრულებელი, ვინც შენზე უკეთ შეასრულებს ამ სიმღერას. ძალიან არ არსებობს. კონკურენციის გარეშე ხარ, შენ ხარ საოცრება, ნამდვილი საოცრება. ბრავო, ბრავო. და მოვიდა გადაწყვეტილების დრო, ნანიკო, შენ უნდა გითხრა, მარიტა ცეცხლაძე, რჩება თუ მიდის? მიდიდება ეს სიყვარა, მიდის, რა მიდის? მარიტა ცეცხლაძე შება. შება! აბარა! შება. დაჯერჯი. შეგიძლიათ დაიკავო ეს ადგილი და აი ხო რა ხავ. და უნდა შეგახსენო რომ თავარი ამ სკამის შენარჩუნება. ნელ-ნელა ივსება 4-ვე სკამი, თუმცა თავარი ის არის ვინ იჯდება ბოლოს სკამზე. ნამდვილად ფასია. მე მინდა მაყურებელს შევახსენო რომ ეს კატეგორია უძლიერესი ბავშვებით არის დაკომპლექტებული. და ჯერ მხოლოდ და მხოლოდ 3 მათგანი მაგით. ანუ ვანიკო, აქ ძალიან ბევრი რამე შეიძლება. შენ წარმოგიდგენია რა შეიძლება მოხდეს? კი, წარმოგიდგენია. გავაგრძელოთ უძლიერესი კატეგორია და შემდეგი იქნება სალომე ჩიკაძე. ყოველდღიური მაკიაჟის კეთება მიყვარს და ამის გამო მეუბნებიან ხოლმე რომ უფრო დიდს გავარ ვიდრე 16 წლის გოგო, მაგრამ მე ვთვლი რომ ყველა გოგო უნდა ცდილობდეს რომ მოწესრიგებულად და ლამაზად გადიოდეს გარეთ. ვა, ჩემი გოგოები. მოიწვეთ. აბა. უკვე დიდ პასუხისმგებლობას გვგრძნობ იმის გამო რომ მოვხდი ათეულში და რა თქმა უნდა მინდა რომ 4 სკამის ტურიც წარმატებით გადავახო და ერთ-ერთი სკამი დავიკავო მე. სალომე ჩიკაძე. Reasonably, but it's all for the purpose of
ძალიან რთული. ჟიურის თავად შეფასება, მენტორი რა თქმა უნდა ბოლოს შეაფასებს. სტეფანე გისმენთ. ჯერჯერობით ეს სამი ბავში, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ, ძალიან დიდი სხვაობით და უპირატესობით არის სალომესთან ამწუთას. ეს ძალიან ასე ვთქვათ, საშუალო დონის შესრულება იყო, რაც აი ამ თამასას ჯერჯერობით არ შეესაბამებოდა, მე ვიცი ბოდიშ სამის. მადლობა სტეფანემ, თამთა შეაფასე. სალომე, ცოტა შიში და უხერხულობა დავინახე. მიხო დასთვლი რომ გაქვს ყველანაირი მონაცემი, რომ იდგე ამ სცენაზე და კარგად იდგე, მაგრამ დღეს რაღაცა ისე ვერ იყო. ან მეველოდებოდი ბევრს, არ ვიცი. დიდი მადლობა. დრო არის, ნანიკო, მიიღო გადაწყვეტილება. შენ უნდა გვიპასუხო, სალომე ჭიკაძე, რჩება თუ მიდის? რატომ იქნებ სალომე თავს? თქოს ხვდები რა უნდა თქვა? რა უნდა თქვა შენი აზრით? არცა გეკითხები. მიდის? ფიქრობ ახლა სკამზე რომ დაფსვა აუცილებლად მერე როგორც მგონია ჩანაცვლება მოგიწევს და ამიტომ მირჩევნია რომ ახლა მივიღო ეს გადაწყვეტილება რომ შენ ძახუდე. სამწუხაროდ სალომე ტოვებს პროექტს. ასეთი წესები აქვს X-ფაქტორს, მენტორს შეუძლია რომ ცარიელი სკამის მიუხედავადაც კონკურსანტი არ დასვა სკამზე. გავამხნევოთ სალომე. აპლოდისმენტები ფონზე მეგობრებო. მენტორიც და კონკურსანტიც ტირის და ეს გასაგებიც არის ნამდვილად. აპლოდისმენტები გავაწევოთ. აპლოდისმენტები. სალომე ჭიკაძე. ვემშვიდობებით სალომეს. სიმართლე რომ გითხრათ, ანუ იმდენად არ ვიყავი მომზადებული როგორც პირველ კასტინგზე. შესაბამისად, კი ვიშვებდი იმას და ველოდებოდი, რომ პროექტს დავტოვებდი დღეს, მაგრამ რა თქმა უნდა, ამით ყველაფერი არ მთავრდება და კიდე ვიხილოთ. კატეგორიაში 17 წლამდე სამი სკამი არის შევსებული, ერთი არის თავისუფალი. წინ კიდევ 6 კონკურსანტია. ჩვენ არ ვიცით, რა მოხდება შოუს ბოლომდე და ვინ ამოჩდება სკამზე. ეს ყველაფერი ნანიკოზეა დამოკიდებული. გავაგრძელოთ კატეგორია 17 წლამდე და შემდეგი იქნება თამუნა ლიუაშვილი. ზუგდიდში ვცხოვრობ, მაგრამ ვარ აფხაზეთიდან. აფხაზეთში იშვიათად, მაგრამ მაინც ვახერხებ ჩასვლას და ეს ჩემთვის ყველაზე ბედნიერი დღეებია, როცა იქ ვარ. აფხაზეთში მყავს ბებია, 6 ბიძაშვილი და ძმა. ბებოზე რა თქმა უნდა ნერვიულობ, იმიტომ რომ ჩემგან შორს არის და ხშირად ვერ ვნახულობ. მოდი და ბებოს დაურეკოთ, ხა შევერთი მომიკითხოთ. ბებია, როგორ ხარ? მომენატრე ძალიან.
არი ტიროებია. Ფერს გავაკეთები მისის, რომ ბებომ აფხაზეთში მიყუროს ტელევიზორში და თქვას, რომ ეს ჩემი შვილიშვილია. თამუნა ლილუაშვილი. ეს არ მაგრამ იმღერს დაწუნებულება. ნახე ხა. ნამდვილად ყველაზე ძლიერი კატეგორია 17 წლამდე კატეგორია. ვაუ, ოჩა ხამუნა. ეს ძება არ არსებობს ყველაზე. აბა რა. კატეგორია 17 წლამდე მენტორი ნანიკო ბოლოს შეაფასებს რა თქმა უნდა. დათოქთხოთ. მე სიმღერის დასრულების დროს არავდექი ფეხზე, იმიტომ რომ შტაბეჭდილების ქვეშ ვიყავი და ეხლა ვდგები. ახლა ვდგები. კი ბატონო. რა მინდა რომ გითხრა რა. შენ ისეთი რწმენით იმღერე ეს სიმღერა. იმ ისეთი დიდი რწმენაა, ეს ის არის, რაც ჩვენ აფხაზეთში დაგვაბრუნებს. შენ უნდა დაგვაბრუნო აფხაზეთში და შენნაირები. მინდა რომ ტაში დაუკრათ რა. და თქვენი მეც მინდა დიდი ტაში, თქვენ თვითონვე დაუკარეთ ტაში თქვენსა. არც ეს არ დაგარგოთ ეს წმენა რომ დაბრუნდები. ეს გოგო დაგვაბრუნებს. სტეფანე, ხო. საიდან მოხვედი ჩვილო, რა გინდა ტრანსფერში? ახდება. სასწაული. მოვითხოვ, ყველამ გააზიაროს ეს ბავშვები თელ მსოფლიოში. ესენი არიან ჩვენი სიამაყე ყველა. ესე თავისუფლად ვინმე ამ სიმღერას თუ იმღერებდა, ესე უპრობლემოდ, რა ვიცი, ნამდვილად არ მეგონა, არ ვიცი. არ ვიცი, ვიდგეთ და სულ ფეხზე ვიყოთ თუ დავჯდეთ თუ რა ვქნათ. ფაქტია, რომ ყველა უნდა უყურებდეს ამ შოუს და მერე აზიარებდნენ, რომ სხვა ქვეყნებშიც ამას ხედავდნენ. თუ როგორი ამოუწურავი ნიჭია ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა ამ. ძალიან დიდი მადლობა. და უსმენთ ამ უძლიერესი კატეგორიის 17 წლამდე კატეგორიის მენტორს. ნანიკო. რა ვიცი, არ მომბეზრდება რომ თქვა რომ ამაყი ვარ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე ვარ ყველაზე მაგარი მომღერლების მენტორი. მოგონ მართლა. და დგება მთავარი კითხვის ჯერი. ნანიკო. შენ უნდა გვიპასუხო. თამუნა რჩება? თუ მიდის?
ხდება რა თქმა ხდება ხდება მაინც რამდენი და ერთო თვალები ნანა და ნანიკო მეოთხე სამი არის თავისუფალი და ელის თავისუფლობელს ამ შემთხვევაში თამუნა ლილუაშვილი ჩება დაიკავებს თავის სკამს დაიკავებს სკამს თამუნა ჩება თამუნა დაიკეთე სასწრაფო და დაიკავე დაიკავე დედა, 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 დედა. ეხლა მეწება, რაც მეწება, ხო? ეხლა გეწება და ეხლა თავდება. ეხლა დაგერხა შენ პირადად? ეხლა არის ტრაგედია ზუსტად. ანუ ეხლა ჩანაცვლება მიწევს ყველა შემთხვევაში, ხო? ჩანაცვლებია. შენ 4-ის კამერა ხედა? ვაგრძელებთ 4-ის კამის ტურს კატეგორიაში 17 წლამდე. ვინ მეწება არ გახსნა დავასთან და მეღარავს. და შემდეგი კონკურსანტი ნინო ადამაშვილი. მალე გართულებული ამოცანები ნანიკოსთვის. უძლიერესი კატეგორიის უძლიერესი კონკურსანტები. ლიკუნა და იკაკო. მეგობრების დრამა. ხაიმე. იკაკო არა როგორც. იკაკო. წრემლებამდე მისული მენტორი და ბავშვები. რა მოხდება ნანიკოს ათეულში? ნინო ადამაშვილი. First things first, I'ma say all the words inside my head. I'm the one at the cell, I'm the master of my sea. Oh, ooh, the master of my sea. Oh, ooh, I was broken from my young age, taking my soul into the mess, speaking my lesson from the greatest and the beauty. დავიწყოთ შეფასებები. კატეგორია 17 წლამდე მენტორი, რა თქმა უნდა, ბოლოში აფასებს და სტეფანე. ისიც რა არის, აი შედარებითია ყველაფერი, აქ არის მხოლოდ და მხოლოდ 4-ის კამი. ნანიკოსის მეგალომანიაკაზმში აქ უკვე გადასული რომ მე ვაფასებ არგისმენტ რაღაცა, მაგრამ რაღაც მომენტში მართლა მინდა მეგობრულად გაგიადვილო საქმე იმ კუთხით, რომ ძალიან კარგი გოგო ხარ, ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ აი აქ ჩანაცვლების კუთხით 4 სხვადასხვა ინდივიდუალური ადამიანია, რომელიც აბსოლუტურად სხვადასხვა მიმართულებით შეგიძლია რომ განავითარო. ამიტომ ეს იყო და ეს ჩემი შეფასება. ეს არ იყო შენი დღე, ესე მგონია. მადლობ თამთამ. მე მომწონს ნინო, ვთვლი რომ არის აბსოლუტურად განსხვავებული ენერგიის მატარებელი ადამიანი, აგრეთვე ვთვლი რომ არ ვიცი სტეფანე შენ როგორ რა დაინახე, მაგრამ უნდა გაიხედო და უნდა დაახლოებით ხდებოდეს საქმე. ხო, ეს ისე რა პრინციპში ეს უფრო მე ფერი არა სანარმიულობს. ავდგები შემოჩა. ხო. ესე გამიგია. შენ არ ადგები დამში. არ ვიცი რო სხვანა ერთ როგორ დაგეხმარება. მე მგონი პირველად მაქვს ცხოვრებაში ასეთი მომენტი, როდესაც არაფრის თქმა არ მინდა. უბრალოდ მინდა ავდგე და წავიდე სახლში. არ ვიცი, აი აქეთ რო უყურებ და 4-ის კამის ავსა მე შე რო გიყურებ, უკვე ძალიან ვიბნები და აღარ ვიცი რა გავაკეთო, მეტრო წინ კიდევ 4 მონაწილე ყავს. მოკლედ არ ვიცი, ეხლა უნდა მივიღო გადაწყვეტილება და ალბათ რამე წამი მაქვს იმისათვის რომ მივიღო გადაწყვეტილება. ნინო ადამაშვილი რას იზამს, ვინმე ჩაანაცვლებს? მომიდა გადაწყვეტილების დრო, შენ უნდა გვიპასუხო. ნინო ადამაშვილი, რჩება თუ მიდის? ჩება, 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 ჩება.
წავიდეთ, რომ მე მოწავიდეთ. მოდი ესერად მივიღებ გადაწყვეტილებას, თუ შეიძლება. ერთი წუთი ძალიან ხო, ძალიან ცუდად ვარ, მართლაც ცუდად ვარ. გეხვეწებით, გთხოვთ. ნინო ადამაშვილი. ხოი მე. მიდის. აუ, კაი რა, ხალხო. ძალიან მაგარი ბავშვები დაგვჭა და კიდევ უფრო გართულდება არჩევანის გაკეთება. არის მე არც მომეწონა რა, მამ თქვენ მოგეწონა. ძალიან კატეგორია 17 წლამდე. არ მე არ მომეწონა. და შემდეგი იქნება 4 დარჩა. ელენე არაჩაშვილი. თავრობ ძალიან ბევრი ოჯახში და სულ მხიარულად ვარ. ყავს სამი ძაღლი, რომელიც ჩვენი ოჯახის ნაწილია. ბობო, რინგო და ები. ძირითადად დილაობით ხვდებით ხოლმე ერთმანეთს და შემდეგ ძირითადად ბებოსთან და ბაბასთან ერთად ვატარებ ხოლმე დღეს. მე მომარტო ჩვენ დავჩით. რა ვქნათ ძაღლები გავასეირნოთ? კი, გავიყანოთ. ბობო გავიყანოთ. მინდა რომ იმედები გავუმართლო ჩემს ოჯახს და 4 სკამიდან 1 სკამი დავიკავო. ელენე არაჩაშვილი. ჩახელენი. და მოუსმინოთ ჯიურის. ელენე, მართლა ძალიან საყვარელი ხარ. მართლა არაჩვეულებრივად დაიწმე და რაღაც მომენტებში ხალისობდი კიდევაც და შეიძლება აქედან მართლა ყველაზე საყვარელი ხარ და გულით, სულით რაღაცნაირად წინავ. არაჩვეულებრივი გოგო ხარ, მაგრამ მე ჩემი საქმეა რომ სიმართლე რასაც მე ვფიქრობ ისვილაპარაკო. მართლა ძალიან კაი გოგო ხარ, მართლა ძალიან მაგრა ასრულებ, მაგრამ მე რო დამდგარიყავი იმის წინაშე რომ რომელი ამეყენებინე აქედან ნამდვილად ვერავის ვერ ავაყენებდი. ძალიან დიდი ბოდიში. მადლობა სტეფანე. დათო გისმენთ. მე ძალიან მომწონს შენი გამოსვლა, მაგრამ ასევე ფანტასტიკურად მომწონს ვინციან სკამებზე. რომ ძალიან რთულია რამე რჩევა მოგცე ნანიკო ამ ამბავს. შენი გადასაწყვეტია. დიდი მადლობა თამთამ. ეს კიდევ ერთ
ერთ-ერთი განსხვავებული გამოსვლა იყო ჩემი აზრით. როგორც ცნობილია, მიყვარს მე განსხვავებული რაღაცები და ასევე მომეწონა შენც ძალიან ძალიან. მადლობა. მე ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში ნანიკოს შეუძლია შენის კამზე ჩანაცვლება. და მე მგონი მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო. აი, გადაწყვეტილებას ნანიკო შენ უნდა გვიპასუხო. ელენე არაჩაშვილი რჩება თუ მიდის? ელენე რჩება. ელენე არაჩაშვილი რჩება. ელენე გილოცავ, თუმცა დამშვენებია. შენ ვერ დაიკავებ ადგილს, სანამ არ მოხდება ჩანაცვლება. ხელები მაგდაბუჟებული. არ ვიცი. კარგად. მე კარგი. ვაიმე, როგორ ჩანაცვლა? ნანიკო, შენს კატეგორიაში პირველი ჩანაცვლების ჯერია. იმისთვის, რომ ელენემ დაიკავოს სკამი, ერთ-ერთი კონკურსანტის სახლში უნდა გავუშვა. სკამებზე სხედან ელენე ზენდერი, იკაკო ალექსიძე. მარიტა ცეცხლაძე, თამუნა ლილუაშვილი. ნანიკო, შენ უნდა გვითხრა, ვინ წავა სახლში? არ ვიცი, 4 განსხვავებული, 4 კარგი მომღერალი ზის სკამზე, მაგრამ ცხადია, რომ რომელიმეს მოუწევს თავის ადგილის დათმობა. დრო არა მაქვს ხომ, ვიცი? ყისერათ უნდა მიიღო გადაწყვეტილება, ცოტა ამას უთქვის საშუალებას. ერთი ჭიქა წყალი დალია. კარგი, წყალი მეც მინდა. მოდი ხმალობა არ ვიფიქრებ, უბრალოდ ვიტყვი, რომ 4-ვე ხართ. ძალიან კარგები. 4-ვე ხართ განსხვავებულები, 4-ვე ხართ შემდგარი მომღერალი და ძალიან ჩვეულებრივად მღერი. და მერწმუნეთ, რომ მართლა იმსახურებთ, რომ აკეთდეთ და ორ სკამის ტურში მოხვდეთ, მაგრამ კონკურსი კონკურსია, მე უნდა მივიღო გადაწყვეტილება, ერთ-ერთი თქვენთაგანი აუცილებლად უნდა ავაყენო სკამიდან და დავსვა ელენე. ეს უნდა ქნა მალე. ელენეს? კარგი, მზად ვარ. Ну, ასე თუ ისე მივიღე გადაწყვეტილება. გისმენთ? გისმენთ. და უყურო მათ. არა. შეგიძლია ჩვენ გვითხრა. კარგი, მოკლედ. ძალიან მიჭირს გადაწყვეტილების თქმა, მაგრამ კარგი, უცებ ვიტყვი. მოკლედ, ელენე არაჩაშვილი დაიკავებს ელენე ზენდერის ადგილს. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ელენე ზენდერი მოვებს ისაფთო. გარდა გავამხნევოთ და გავაცილოთ ელენე. მართლაც არაჩვეულებრივი მომღერალია. არიტრო, ნაცრებ ხარჯო. მე შენ გულს შემატკივებ. ახლა არ დარჩი, არ ნიშნავს იმას, რომ ცუდი ხარ, შეხარ ყველაზე მაგარი. აუ, მე გამიშვედა. ახლა ის ზენდერი გავაცილოთ, ელენე ზენდერი. მე არ ვარ ნაწყენი პირიქით. და ვუსურებ ნანიკოს, რომ ბავშვების კატეგორია ფინალამდე მიიყვანოს და გამარჯვებინოს ერთ-ერთ ბავშვს. ელენე არაჩაშვილი, ყავს სკამზე ადგილს. და ვუსურებ ამ სკამის ბოლომდე შენარჩუნებას. მადლობა. სკამებზე მსდომებს გამძლეობას ვუსურებ.
და ბოლომდე სკამის შენარჩუნებას. მე მესმის როგორ ღელავენ ისინი. მენტორიც ძალიან ღელავს. ვეღარ პირიდე. რადგან წინ სამი ძალიან მაგარი და ძალიან ძლიერი კონკურსანტია. მალე ლიკუ სალო მარია როგორ შეიცვლება სკამზე სურათი? მოვიდა ჩანაცვლების დრო. რა ჩანაცვლებს გააკეთებს მენტორი? ამის დასმა იყო რასორი გადაწყვეტილი. არასწორი? X-ფაქტორის მენტორების კამათა და ნანიკოს მოულოდნელი გადაწყვეტილებები. ნიკაკო. რა? რა? ვინ აღმოჩნდება სკამზე ბოლოს? ის ბეჭდი კომიტეტი შემა დიდნობებია და მითხრა რომ ფილისმა წარმატების და იმედია მართლა გაამართლა. მეცმა გეზიდი ფილისმა. მაგარია. აი, ებია ჩემი აქ. ვაგზელებს კატეგორიას 17 წლამდე და შემდეგია ლიკუნა თუთისანი. ჩემი ყველაზე დიდი გულშემატკივარი არის დიდი ბებო და ყოველთვისაც სამიმახსოვს გვერდში მიდგას. There's an old friend that X-ფაქტორის მერე ყველა ვრეკავს ბებოს. ალო? ახლობლებია ცავი და ჩემს წარმატებას უღოცავენ. მადლობთ, მადლობთ. ვამშნევ რომ ძალიან ამაყიებ. მადლობთ რომ მინოცა, მაგრამ ყველას გაეხარდა ლიკუნა გვასახელა. ცდილობს რომ არ მინერულო და უბრალოდ არ გამოვა რომ იმედები არ გამომართლო. ლიკუნა, ეს შენთვის საჩუქარია. მაგრამ საჩუქარია გაჩუქო, შენღა წარმატებული გულხარ. აი ამას ვინახავდი შენთვის რამდენი ხანია პრივატიკაში რომ დავდივდი, მაშინ ვიყიდი და იმის შემდეგ ვინახა. ეს მოგიტან წარმატებას იგა შემდეგში. ეხლა ჩადოსნოვია. კაი, რა? მადლობა დიდი. უნდა ვეცადო ყველანაირად რომ 4 სკამიდან ერთ-ერთი მედალი ყავა. ლიკუნა თუთისანი. ლიკუნა არმერო, მე ვაქვარ, აქვარ მე შენთან. There's an old friend that I once heard say. დაგერხა. Something that touched my heart and it began this way. გამართული მომღერალია და ამით უნდა შეგეცვალა ვიღაცა ეს გოგო თაო თიფერა I've been running ever since you say it's been a while არასწორი გადაწყვეტილება ამის დასმა იყო არასწორი გადაწყვეტილება არასწორი არაკონია ეს გოგო ძალიან მაგარია ზოგადად გადაწყვეტილია. ა? ბრავო. არასწორია რომ დასწრებს და ელენე გავუშვა. აბა რა.
არის ოთხივე კონკურსანტი ფეხზე იდგა, მენტორი ფეხზე იდგა, ლიკუნა, ბრავო, ბრავო. ბრავო. უაი. დავიწყოთ შეფასება. სტეფანე გთხოვთ? გამოვიდა დაანგრია დარბაზი, გახრია დინამიკები და ყველა ვარიანტში ნანიკომ ფიქრო რომ უნდა დაგცვას, იმიტომ რომ პროფესიონალური კუთხით თუ შევაფასებ, შენ ნამდვილად ყველანაირად სრულყოფილად შეასრულე ეს სიმღერა. დიდი მადლობა ამისთვის. რა თქმა უნდა, რჩება, რა თქმა უნდა. სრულყოფილი მომღერალი დგას სცენაზე, რომელსაც სხვა აზრი არ შეიძლება გაგიჩნდეს მუსიკოს. ძანძნელი ეხა როგორ უნდა თქვა ჩაანაცვლე, მაგრამ ჩანაცვლების გარეშე მე ამ გოგოს ხედავს კამზე, არ ვიცი სხვანაირად როგორ რანერთ მოახერხებს ნანიკო, მაგრამ კიდე უნდა უსმინოთ ამ გოგოს. მე მაგალითად ესე ვფიქრობ. დიდი მადლობა დათო. დამთა გისმენ. არაჩვეულებრივი მომღერალი ხარ, ჩამოყალიბებული, აბსოლუტურად თავდაჯერებული. როგორ არ უნდა დასვა, მაგრამ უნდა ქვია ამას. უნდა დასვა, მაგრამ ლიკუნა, ეს რომელი შემთხვევა, იცი, მინდა რომ ტაჩ დაუკრა, მაგრამ ვერ ვუკრავი, იმიტომ რომ არ ვიცი რა გავაკეთო. ფაქტია რომ მინდა რომ აქ იყო, მაგრამ არ ვიცი როგორ. რამენაირად. დედა რა ხავკნა. მე მგონი გადაწყვეტილების დრო არის, ნანიკო. შენ უნდა გვიპასუხო. რა თქმა უნდა რჩება. ლიკუნა თუთისანი რჩება თუ მიდის? რჩება, რა თქმა უნდა რჩება. ლიკუნა. რჩები. ლიკუნა რჩება. ძალიან მაგარია რომ შენ რჩები, თუმცა ვიღაც ამ ოთხეულიდან ახლა სახში წავა. ანუ ვერ დაიკავებ ლიკუნა ადგილს მანამ სანამ არ მოხდება ჩანაცვლება. ოღონდ იკაკო არა. დაგსტავებს ვი? შეირყევა ლიკუნა. ამერია. ო, შემიძლია ესე რა. ცოტა მოვიდა ჩანაცვლების დრო, ნანიკო. კამებზე შედან. ელენე არაჩაშვილი. იკაკო ალექსიძე. მარიტა ცეცხლაძე. და თამუნა ლილუაშვილი. ნანიკო, რომელი მათგანი წავა სახლში? ვის ადგილს დაიკავებს ლიკუნა? ასე თუ ისე მზადო არ პრინციპში. ახლა მე გამიშვენ. მე მიაჩვენ. ერთი ვიცი რომ შეცდომის დაშვების უფლება არ მაქვს. იმიტომ რომ ბავშვების კატეგორიამ უნდა გაიმარჯოს და კიდევ ერთი. ასეთი მობილიზებული ცხემ ჩემ ცხოვრებაში ერთხელ ვიყავი, როდესაც მშობიარობდი. ვიცოდი რომ იქ ერთი წამით არაფერი ზედმეტი არ უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ დავაზიანებდი ჩემს თავსაც და ბავშვსაც. მოკლედ ძაძ ვარ გადაწყვეტილება მივიღო. ისმენთ? აი მე მოკვდები. იკაკო არა როგორ მართო. იკაკო. აი გაგიშდა. რა? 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 გამოვაცხადეთ უკვე? იკაკო რჩება. გაგო აღარ დავა. ახლა ბრავა იყო. სადისტი ხა? არა ხო, არა მე ძალიან ცუდად ვარ და ასახელი ფიცუნა დაადგეს და
არა, მოდი ვასახელე პირდაპირ. ლიკუნა მოემზადე. შენ ახლა პირდაპირ ჩაანაცვლებ ერთ-ერთ მონაწილეს, რომელზეც ალბათ ისევე გაუჭირდება როგორც ჩვენ და მე მინდა სკამი დაგიწმოს ელენე არაჩაშვილმა, რომელიც სულ ახლახან დავსვის სკამზე. სამწუხაროდ პროექტორებს ელენე არაჩაშვილი, რომელიც ცოტა ხნის წინ დაშდა სკამზე. ძალიან ძალიან მოხარტ ამის გამო, ძალიან მოხარტ. Браво, Елене! Ну, да. Иди. Магари, что? Давайте вот аплодисменты. Елене Арачашвили! იმის და მივხედავთ, რომ ლიკუნაც ჩამონაცვლეს, მაინც ვუოცავნი ლიკუნას, ძლიერი კანდიდატი იყო და ვუსურებ, რომ ბოლომდე შეინარჩუნოს სკამ. ლიკუნა გიგანტმა კი დაიკავა ელენეს ადგილი. ლიკუნა გილოცავთ და გისურვებ, რომ ეს სკამი ბოლომდე შეინარჩუნო. ნანიკო როგორ ხარ? ნანიკო ძალიან ცუდად არის, ძალიან ცუდად ვარ, მართლა გეუბნებით. მესმის ნამდვილად, მესმის გულით. ამ ოთხეულის შემადგენლობა შეიძლება კიდევ ორჯერ შეიცვალოს. ორი როგორ დააყენოთ? ორი გამომსვლელია. ყველაზე დამოკიდებულია იმაზე, რას გადაწყვეტს მენტორი ნანიკო. შემდეგი იქნება სალომე ჩიტაძე. ავრა ბაბუასთან, ბებიასთან და შერლოკთან ერთად. ძალიან მიყვარს ძაღლები და განსაკუთრებულად მიყვარს ჩემი ძაღლი შერლოკი. რომელიც მამამ მაჩუქა და ეს იყო დაბადების დღის საჩუქარი. იმის გამო რომ ძალიან მიყვარს ცხოველები, სიმღერასთან ერთად მინდა ჩემ მომავალი დაუკავშირო მათ და ჩაობარო ვეტერინარიაზე. ოთხი სკამიდან ერთ-ერთის დაკავება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩიტაძე!
და რა თქმა უნდა უსმენ ჯიურის 17 წლამდე კატეგორიის მენტორს ბოლოს კი შემოვინახავთ. თამთამ. მე ძალიან მინდა სალომე რომ სკამზე დაჭდეს, მაგრამ არავინ არ მინდა რომ ადგეს, მართლა არ ვიცი ეს როგორ არ შეიძლება ვიცი, მაგრამ ძალიან კარგად იმღერა. აზრიც აღარ აქვს ამაზე ლაპარაკს. ნანიკოს გადასაწყვეტია და მე აღარ გაუბურებ თავს და ზედმეტებს არ ვილაპარაკებ, ვიცი ისედაც სუდ მდგომარეობაშია. მართლა არ ვიცი რა უნდა ქნა. ვერ დაგეხმარები, ვერა. სტეფანე შენ რას გეტყვი? არ ვიცი, ეს იმის ბრალია ალბათ, რომ ხარისხზე ვილაპარაკობთ და ეს ჩვენი შოუ არის მსოფლიო სტანდარტების ხარისხიანი შოუ და იმიტომაც სხვა არხებზე შოუები დაჩაგრულები არიან იმ ხრივ, რომ ესეთი მონაწილეობები ნამდვილად არ ყავთ, იმიტომ რომ მთელი კონცენტრაცია, იმიტომ რომ იციან ამ არტისტებმაც, რომ სად უნდა მივიდნენ და ფაქტიც სახეზეა, რომ აი ესეთი საერთაშორისო დონის არტისტების კონცენტრაცია არის აქ. მაგრამ რა შეეხება ახლა ზუსტად ამ შემთხვევას, ერთადერთი პატარა რჩევა რაც შემილია მოგცე, ანუ თვითონ პროფესიული ის, რომ იმ ტიპის მომღერალი ჩაანაცვლა ამ ტიპის მომღერლად, თუ მიგაჩნია, რომ ამ მომღერალმა ბევრად უკეთ იმღერა, ვიდრე ამ ტიპის მომღერალმა სხვამ, ხო ხდები? თორემ აქ ერთი ორი მონაწილე ნამდვილად რადიკალურად განსხვავებულია და მე უბრალოდ ვერ გირჩევ და ეს ბავშვი რო ფანტასტიკურია და როგორც თევზი წყალში ისეთი ლაღი და ისეთი მაგარი 2-2-4, ამიტომ მეც არ მინდა რომ აკადემი მიადგეს, მაგრამ არც ეს ბავშვი რო წავიდეს ამ შოუდან არც ეგ არ მინდა, ამიტომ აი მაქსიმუმ რაც შემიძლია გირჩიო რომ ერთი ტიპი იგივე ტიპით ჩაანაცვლო, თუ შენ გინდა რომ ფათ დარჩე. რაბედნიერები ხართ ასე მშვიდად რომ შეგიძლიათ შეაფასოთ მონაწილე. აქ 4 ადამიანი ზის, რომელიც ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან და ყველა ფანტასტიკურია, ყველა. და ყველას რაღაცა თავისი ადგილი აქვს სცენაზე. ნუ რა ვიცი, ვფიქრობ, მინდა რომ დარჩეს, მაგრამ არც მინდა რომ აკედემი მე ადგეს. ან უნდა ჩავანაცვლო, ან უნდა დავემშვიდობო. არ ვიცი. უნდა გადაწყვიტო ნანიკო და უნდა გვიპასუხო. პირველ რიგში ეს უნდა გვიპასუხო. სალომე ჩიტაძე, რჩება თუ მიდის? რჩება. სალომე ჩიტაძე, რჩება! ვაუ! სალომე გილოცავ. გვიხარია რომ შენ რჩები, გილოცავ სალომე. გილოცავ, თუმცა ძალიან ცუდია სკამზე მსხდომებისთვის, რადგან კარგად. ავდგები ხო? ბავშვობა კარგად. აი რა. ნიკუნა. ნანიკო მოვიდა ჩანაცვლების დრო. სკამებზე შედან. ლიკუნა თუთისანი. ნიკაკო ალექსიძე. მარიტა ცეცხლაძე. და თამუნა ნილუაშვილი. ვის ადგილს დაიკავებს სალომე? ვინ წავა სახლში? ხო, ძალიან რთული დილემის წინაშე ვარ, ძალიან ძიმე გადაწყვეტილება უნდა მიიღო, მაგრამ ფაქტია ამ 4-დან ერთს უნდა ვთხოვო, რომ სკამი დაუთმოს. არ მისმენ თამთა ხო? გისმენ, გისმენ. ჩემი ხმა გავიგო ახლა. პირიქით ველოდებით. შენ თან მისმენ? ყველანი გისმენ, ყველანი გელოდები გისმენ. მოკლედ მინდა ვთხოვო. მე არ არა ვთხოვო რა. სკამიდან ადგეს და ადგილი დაუთმოს სალომეს. არა ვთხოვო. ხარტფა ვთხოვო, არა ვთხოვო. მარიტა ცეცხლაძეს.
Marita Ceclaze, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ტოვებს X Factors. აი ასეთი გადაწყვეტილება მიიღო მისმა მენტორმა. არ გეთანხმები, არაფრის დიდებით. ერთი ტიპის მეორე ტიპ, ერთი იგივე ტიპად ეს ჩანაცვლება არ არის. ამ ჟანრის აღარ ზდის იქნება. არა, ვაფშე. ეს ბავშვი არის აოცრება. კატეგორიის ყველაზე პატარა კონკურსანტი 12 წლის მარიტა ცეცხლაძე. მაგარი სიბიჭეა. შემეშალა? ძალიან მაგარი. არ შემეშალა. ხო? არ ვიცი, აზე არა ვარ. არ შემეშალა. ფანტასტიკური მომღერალი ხარ, ხომ გაგიწესებს ზოგადად. შენ ყველაფერი წინგო. მე ჩავეხუტები რა მიმაჩნია რომ არასოდეს X ფაქტორში ესეთი მაგარი ბავშვი არ ყოფილა და არანაირად არ ვეთანხმები ნანიკოს. არანაირად. გონია რომ ეს ნამდვილი საოცრებაა. აპლოდისმენტები გავაცილოთ მარინა ცეცხლაძე. წარმატებებს ვუსურვებ ყველა კონკურსანტს, მინდა რომ ეს თქვა და მინდა რომ დაუმტკიცო ჟიურის წევრებს, რომ მე მეტი შემიძლია. უბრალოდ ეს მინდა რომ თქვა და ძალიან დიდი მადლობა ყველას. Salome, შენ კი შეგიძლია დაიკავოს კამი. დილოცავ და ისურვებ რომ ბოლომდე შეინათ ეს კამი, ბოლომდე გავამდე. Salome. ძალიან ნანიკოს კატეგორიის ბოლო კონკურსანტი სტეფანეს თამასა მარიამ შენგელია. ჩამოვიდი. მე ვარ მარიამ შენგელია 15 წლის ზუგდიდიდან. X ფაქტორის გამო მომიწია თბილისში გადმოსვლა ჩემს ათასავებთან. როგორ მომენატრა იცი? მომენატრა. თბილისში შეზოლა პარკოსა იტალიან მაგარი გამოსვლა იყო. გოგოები ყველაფერში მეხმარებიან და ძალიან კარგადაც ვერთხმებით. და თქო 4-დან 1-ერთი სკავი მე დავიკავე. შევეცდები ყველანაირად მათი იმედები გავამართლო და იმედია 4 სკამიდან 1-ერთი დავიკავე. რა ლამაზია თან არა? ძალიან Well, maybe if I don't cry, I won't feel anymore. Stone cold, baby. God knows I tried or failed. Help me for you. Know that I am. Even if I can't understand, I'll see the pain. I'm
მგონია რომ მე. ეს ფოტოა. აპლოდისმენტები! მენტორი ფენზე იდგა ნანიკო. აჩა. უსმენ შეფასებას. არ არის ახლა ეს სოფლიო კლასის თამაშა. და არის იმის დამამტკიცებელი, რომ მე მგონი წინაზე ვთქვი, რომ მაგალითი რომ ჩვენ ნამდვილად ევროპა ვარ, ჩვენ ჰოლივუდის ფილმებშიც უნდა გიყებდნენ ისეთი ლამაზი ხარ და შენს მომღერლობაზე საერთოდ ზედმეტია საუბარი. უბრალოდ უნდა სწავლობდნენ შენგან, როგორ უნდა მღეროდნენ. ამიტომ მე ყველანაირად ხელები ამიწევია და ზუსტად ვიცი რომ დარჩები ამ შოუში, იმიტომ რომ ფინალში ხედავ, ამიტომ შეგიძლია არ ინერვიულო წინასწარ. გადავახტი ნანიკოს. დიდი მადლობა. დათო. თუ საოცარი ბავშვია. აბსოლუტურად სრულყოფილია, სცენაზე დგას მართლა მსოფლიო დონის მომღერალი, რომელსაც მართალი გითხრათ დღეს მსოფლიო დონის მომღერლებს რო უსმენ, ვინ არის უკეთესი კიდე არ ვიცი, არსებული ქართველია, ქართველი, ქართული სილამაზით, ქართული ხმით. სხვანეტა რა გონდია, ქართული არ მაინტერესებს. თამთა გისმენთ. ნუ მარიამი რო არ დაჯდეს ნანიკო, მე გავაგდებ. ჩვენ ვჯდებით ციხეში. ნუ არ ვიცი, თვით თამასა მარიამო. არა, საოცარია მარიამი. ძალიან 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 მაგარი ხარ. მე ჩემის აზრით X ფაქტორი ხარ და მიუხედავად იმისა, რომ შენ ჩემ კატეგორიაში არ ხარ, მე შენ გულშემატკივრობ როგორც გამარჯვებულს X ფაქტორის. ო, ბრავო! აი, მესმის შეფასებები მეტორებისგან. მარიამი არის ბოლო მონაწილე, მეათე. და ეხლა უნდა მოხდეს რა, არ ვიცი, მაგრამ დრო არო გადაწყვეტილება მივიღო. მოვიდა გადაწყვეტილების დრო, ნამდვილად. შენ უნდა გვიპასუხო, მარიამ შენგელია რჩება თუ მიდის? ეს უკვე უაზრო პარიზია. ხება, რა თქმა უნდა. მარიამ შენგელია რჩება, ჯდება და სულ რჩება. მარიამ შენგელია რჩება, ჯდება და სულ რჩება. ასე თქვა მისმა მენტორმა. მარიამ ჯდება, ეს იმას ნიშნავს, რომ სკამი გარანტირებულად არის შენი. შენ უკვე ოთხეულში ხარ და სანერვიულოდ ნამდვილად არაფერი გაქვს. როდესაც ვერ ვიტყვით ბავშვებზე, რომლებიც ახლა სკამებზე შედან. ძალიან რთულია რომ ამ სკამებზე მსხვდომთაგან ერთ-ერთი წავა მაშინ, როდესაც ოთხეულში მოხვედრასთან ერთი ნაბიჯი აშორებ. ის გადამჩენია, გავამხნევო ბავშვები და მენტორიც, აპლოდისმენტებით მეგობრებო. ნანიკო, შენს კატეგორიაში ბოლო ჩანაცვლების დროა. სკამებზე შედან ლიკუნა თუთისანი, იკაკო ალექსიძე, სალომე ჩიტაძე, ამუნა ლილუაშვილი. ნანიკო, შენ უნდა გვითხრა, ვინ წავა სახლში? მოდი დავიწყებ ლიკუნათი. ლიკუნა თუ არა, ნუ გაქვს ესეთი სახე, უბრალოდ საუბრობ შენზე. ლიკუნა, რომელმაც პირდაპირ გაანათა სცენა, რომ შემოვიდა თავისმა ბებო, მერე სულ გადაანათა ყველაფერი და რაღაც არაშჩეულებრივი შთაბეჭდილება დადო არა მარტო ჩვენზე, არამედ ის ინტერნეტშიც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული შემსრულებელი გახდა. ძალიან ბევრი ნახვა ჰქონდა მას და ალბათ დაიმსახურა, რომ ის დღეს აგზის, თუმცა არავინ იცის სულ რამდენიმე წუთში როგორ განვითარდება. მოვლენები, ხო იყო ძალიან კარგი დღეს იკაკო? ძალიან. ყველა კარგი იყო. ყველა კარგი იყო. სალომე ჩიტაძე, რომელიც სულად გამართულად ღერის, ესეც რაღაცნაირად ჩამოყალიბებული მომღერალია. კი არის მაკას შვილი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ესეც ამიტომ კარგი უნდა იყოს. კარგი გოგო ხარ. აი ეს დავარცხნილად, ლამაზად, კარგად, მღერი ნოტი არ გეშ, არ ფრიგეშლება.
და ბოლოს მივადექი ადამიანს, რომელიც იმდენად ჩვეულებრივად მღერის თავუნა ლილუაშვილი, რომ ჩემთვის ეს არის გასაკვირი, როგორ შეიძლება ეს რთული რაღაცა ეს ჩვეულებრივად გააკეთო. ეს ხარ შენ, თამუნა. არა, ნუ ნერვიულობ, ჯერ გადაწყვეტილება ბოლომდე მიღებული არ მაქვს. თუმცა ამ ოთხიდან ერთ-ერთმა აუცილებლად უნდა დაუთმოთ თქვენი ადგილი მარიამს. და ვინ დაუთმობს მარიამს ადგილს? მარიამს ადგილს დაუთმობს სალომე ჩიტაძე. კონკურსია, ყველაფერი ხდება. სამწუხაროდ სალომე ჩიტაძე ქტოვებს. ის ემშვიდობა X ფაქტორს, მაში როდესაც ერთი ნაბიჯი ქონდა 4-ში მოსახვედრად. ძალიან გულიდან დანა რო დამარტყა, სისხლი არ წამოვიდა ისეთ კონდიციაშივა. ძალიან მაგარი კონკურსი. გავამხნევოთ და გავაცილოთ სცენიდან სალომე ჩიტაძე. მე არ დავდა ჩემი მაქსიმუმი და ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩემ ბრალია და ერთადერთი რაც არის უბრალოდ მწვენია დედასი, რომ ძალიან ბევრს შრომობდით და მუშაობდით და ეხლა ჩავხედო თვალებში და ვუთხარო, იცი რა, მე მაქსიმუმი გავაკეთე და ჩემი ბრალი არ არის. იმ რწმენია რომ ვუთხარო, ჩემი ბრალია და შევარცხვინე, ასე ვთქვათ. არ მინდოდა ასე მომხდარიყო, მაგრამ ნუ რას ვიცით. მარიამს კი ვულოცავთ. ის გარანტირებულად არის 4-ში და ასევე ვულოცავთ ოთხივეს, ვინც ახლა სკამებზე შეხეთხართ. გილოცავთ ბავშვებო, გილოცავთ. მაშასე კატეგორია 17 წლამდე და ნანიკო ხაზარაძის 4-ეული. ნიკუნა თოდისანი. იკაკო ალექსიძე. მარიამ შენგელი. მათთან შემდეგ ეტაპზე შევხვდებით უკვე ორი სკამის კონკურსზე, სადაც უკვე ნანიკო ფინალურ გუნდს მიიღებს. მაგაფილი ხარ ნანიკო, შენი არჩევანი და გადაწყვეტილებით? ცოცხალი ხარ. ცოცხალი ხარ. აი ძე, აი დანა რო დამარტყა, დღეს სისხლი არ წამომნა. დღეს არ ალბათ ძალიან დიდი ხანია. კაი, რა ყველაზე მეტად რაც არ მინდა და არ მინდა და სალონზე საყიდება. აა, დაჭერ ჩემს გულშია. 4 ძალიან ლაღი, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის 6 მომღერალი, რომელიც დატოვა კონკურსი, არ იყო კარგი. მე კმაყოფილი ვარ და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ გაიმარჯვებთ. მართლა ნუტირი მარიამ. ჩემ მაგერად მარიამ ვტირს. ყველაზე მაგარი გუნდი გყავს. გეთანხმებით ნამდვილად. დავასრულეთ კატეგორია ბავშვები. ნანიკო შეუძლია მშვიდად იყოს, თუმცა ნერვიულობა მოუწევს სხვა მენტორებსაც. შემდეგ ორშაბათს დანარჩენი 3 მენტორი ასეთივე რთული არჩევანის წინაშე წავდგებიან. შემდეგ ორშაბათს ზედიზედ 3 კატეგორია: თამსა და გოგოები, დაკოტა ჯგუფები, სტეფანე და ბიჭები. არ გამოდოთ, შემდეგ ორშაბათს კიდევ უფრო დრამატული 4 სკამის ტური გელოდებათ.